cosa c'è di nuovo la morte di Cilitanus. Lui che non mi sa un segno. Volocna arise skajl da Joka Čankasi da Valentis Čeba gide u Moritz da Mišandek. Kad da sul deba gidec na tači Čeđibre. Am tu tistu spirot za Valus. Aratak! Šeileba zahijam zime travami. Ყველაზე ცუდი რა შეიძლება მოხდეს არის ეს სპორტული შეჯიბრება სამსვეგაც და მასთან ზურაბ კახაბრიშვილი მთავარი ექიმი შეჯიბრის ძალიან არასასიამოვნო ეპიზოდი კიდურესაც ძალიან არასასიამოვნო ეპიზოდი იშვიათად იშვიათად ასეთი ძალიან არ გაუმართლა ახლა ცხადი აპლოდისმენტები ვაცილებ ყველანი ფრანკ სპორტსმენს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ